شده دیگه. ما آی زودتا در صورت هم سپیک زمانید نرگوش شما بارد سونیا بعد این من تا فورد خوشید آشد توخط آشد توخط آشد توخط آشد توخط آشد توخط آشد توخط آشد این من چند دیگه شده دیگه بخوام اصلا مگه Ari Khamet stepi chatare buli bio preparate bi narkonda ro permeristus koet karois dam dulat me uguarib da esa tuis preparati problemas da sharshanu e uke davizqet stepi chatare ba ragat shedege bi konda tselsats vagzelebt ari sami bio preparati romelits aktivurat steps atarebt ro tslis bolostvis uke მივიღოთ შედეგი, დაიწყო უკვე შეწამლები და მაქსიმალურად ხდება თხილნარების შეწამლა, მაგრამ ასევე არის რაღაც გარკვეულ რელიეფიდან გამომდინარე ისეთ თხილნარები, სადაც შეიძლება ვერ მოხერხდეს თხილნარის შეწამლა და ძირითადად ეს ჩვენი ბიოფერმერებიც განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში თხილნარები მდებარეობს და მაღალმთიან ზონებში, სადაც გვინდა რომ ეს მოიზედა მოკალის მეთოდი გამოვიყენოთ, რაც გულისხმობს ამ ფერომონების მოსაზიდი, ასე ვთქვათ, მახეების დაგებას აზიური ფაროსანას წინააღმდეგ და შემდეგ რამოდენიმე ხის ბუჩქი, ანუ თხილის ბუჩქი იწამლება ამ ბიოპრეპარატით.